2010 წლის დედაქალაქის დასაქმების ბიუჯეტის პრიორიტეტების მიხედვით პენსიონერებისთვის მუნიციპალური დახმარების სამი პროგრამა ამოქმედდა. პირველი იანვრიდან პენსიონერებმა 50%-იანი სატრანსპორტო შეღავათები უკვე მიიღეს. პირველ თებერვლამდე მიიღებენ მედიკამენტებზე 25 ლარიან ვაუჩერებს. პირველი მარტიდან კი ყველა თბილისელ პენსიონერს პენსია 10 ლარით გაიზრდება. სატრანსპორტო ბარათი დღეს დედაქალაქის მერმა პენსიონერ იზოლდა ყიფიანს პირადად გადასცა. პლასტიკური ბარათი ინდივიდუალურია, ის მაღალ პოლიგრაფიულ დონეზეა შესრულებული და მასზე ბენეფიციარის სურათია დატანილი. გიგი უგულავა 68 ის პენსიონერს მერის სხვა ახალ ინიციატივებზე წესაუბრა. ბარათი ის სახელობითი თქვენი. რომელთაც შეგიძლიათ ისარგებლოთ ნახევარფასით საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ის არის. ასევე ეს ბარათი ისეთი ჩიპიანია და ის უზრუნველყოფს რაიმე ნებისმიერი პროგრამის განხორციელების შემთხვევაში ადვილია ყველაფერი ინდივიდუალურად. Titul pensionertan urtirtuva. Ჩვენ რეალურად დაახლოებით 10% ბიუჯეტის საპენსიო და სოციალურ პროგრამებს ვაქვს. ეს საპენსიო არის ესე იგი ტრანსპორტის სუბსიდირება, პენსიონერებისთვის წამლის სუბსიდირება და ასევე საპენსიო დანამატის. სოციალური მიმართულებით არის სოციალურ დაუცველებისთვის სამედიცინო დაზღვევა, რომელიც დაახლოებით 120,000 ადამიანზე ვრცელდება თბილისში. როგორც ერთ-ერთი რიგითი პენსიონერი მობრძანდა, ბატონი გიგი ირადათ მომილოცა. რა თქმა უნდა, ყველა სუხარია ყურადღება მოლოცვა. რა თქმა უნდა, ამბარაც ვიხმარ და ძალიან ყმაყოფილი ვარ.